გამარჯობა, მე ნიკა ვარ, ეგეთა მოტორის პერსონალური მენეჯერი. მე ანანა ვარ, ნიკას თანაწამყვანი. მოგეხსენება, ზაფხულის პირველი თვე მიიწურა. ზიანი ამინდების სეზონი მოვიდა. ალბათ ბევრი თქვენგანი დასასვენებლად ზღვას მიაშურებს, ზოგიც მთას. წინ შორი გზაა გასავლელი. შორ გზაზე გასავლელად გარკვეულ ნიუანსების ოდნა გვჭირდება. ამის გამო დღეს ჩვენ ქალაქ გარეთ გავალთ და ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ. საავტომობილო მოძრაობაში მოგეხსენებათ, გასწრება ჩვეულებრივი მოვლენაა. გასწრება შეიძლება სახიფათო იყოს, თუ წინ მიმავალი ავტომობილი მხედველობის არეალს უზღუდავს უკან მიმავალს. ეს რისკს 1-2-ად ზრდის. ამის თავიდან ასაცილებლად არსებობს ასეთი ხერხი, როგორც ახლა გაჩვენებთ. სახიფათო გასწრებისას წინა ავტომობილი მარცხენა მოხვევის მაშუკის ჩართვით უკან მიმავალს აძლევს მინიშნებას, რომ გასწრება სახიფათოა. როგორც კი სახიფათო მონაკვეთი გაივლის, მაშინ რთავს მარჯვენა მოხვევის მაშუკს იმის ნიშნად, რომ გასწრება შესაძლებელია და უთმობს გზას. თუ თქვენ ასეთი ყურადღებიანი მძღოლი შეგხვდათ და ამ ჟესტებით დაგეხმაროთ გასწრებაში, მაშინ არ დაგავიწყოთ მადლობის გადახდა. როცა გასწრებას დაასრულებთ, ჩაურთეთ სამჯერ ავარიული მაშუკი მადლობის ნიშნად. ზოგჯერ ახალბედა მძღოლები იბნევიან ხოლმე, როდესაც მანქანა ასწრებს და თვითონ უმატებენ ან აკლებენ სიჩქარეს. ეს არასწორია. თქვენ უბრალოდ უნდა გააგრძელოთ იმ სიჩქარით მოძრაობა, რაც სიჩქარითაც მოძრაობდით, რადგან მძღოლს მისცეთ იმის საშუალება, რომ უსაფრთხოდ დაამთავროს გასწრება. და კიდევ ერთი რჩევა. ალბათ ბევრჯერ შევსწრები ვარ სიტუაციას გზაჯვარედინზე, სადაც ორი ავტომობილი ერთმანეთის მოპირდაპირე მხარეს ჩერდება და ერთმანეთს ფარებს უნთებენ. ხშირად ვერ ხვდებიან ამ დროს რა უნდა გააკეთოს და რომელმა უნდა დაუთმოს გზა. ეს კი ძალიან მარტივია. შორი მაშუკის ორჯერ მიყოლებით ანთება სრულიად საკმარისია თხოვნისთვის, რომ დაუთმონ გზა. თუ მოპირდაპირე მხარეს მძღოლი ამ მინიშნებას მიხვდება, აუცილებლად თანხმობის ნიშნად ერთხელ აუნთებს შორ მაშუკს და დაუთმობს გზას. ასევე აქტუალური და პრობლემური საკითხია აღმართზე გზის დათმობა. ყველა სადღაც გვეჩქარება, მაგრამ ამ წესის გათვალისწინება აუცილებელია. ამ დროს უპირატესობა ენიჭება ქვემოდან მიმავალ ავტომობილს. ზემოდან მომავალი ვალდებულია გზა დაუთმოს შემხვევას. ამ წესის დავიწყება ხშირად საცობის მიზეზიც ხდება. ეს ის რჩევებია, რომელიც ახალბედა მძღოლებს ნამდვილად გამოადგენენ. მოგწერთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდოთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.